მოიდო ფერტყელა. შემზარავი ვიდეო, სადაც ჩანს, როგორ აგლეჯინებს მოზარდი დაბმულძავ საკუთარ ნაგას, ცხოველების წამების წინა აღმდეგ ახალი კამპანიის დაწყების საბაბად იქცა. საქმეზე გამოძიება დაწყებულია. ბავშვი სავარაუდოდ არ დაისჯება. დაჯერიმდებიან მხოლოდ მშობლები 100-დან 300 ლარამდე თანხით, იმის მიხედვით, რას გადაწყვეტენ ძალოვნები. Ეს ერთადერთი ფაქტი არ არის, სადაც სასტიკი მოპყრობა ჩანს. ვიდეოებს ხშირად თავად ამ ძალადობის ავტორები იღებენ და სოციალურ ქსელშიც ტვირთავენ. ზოგჯერ კი ის ადამიანები, რომლებიც შემთხვევით შეესწრნენ წამების ფაქტებს. მოძალადეების დასჭა თითქოს პრობლემა არ უნდა იყოს. თბილისის მერიის ინიციატივით ზუსტად ერთი წლის წინ მომზადებული საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი საქართველოს პარლამენტმა მესამე მოსმენით დაამტკიცა. სასჯელის ზომები გამკაცრდა. ცვლილებას იურიდიული ხარვეზები უნდა გამოესწორებინა. მე ამ კანონით დასჯილი მოძალადე არ მინახავს. Da kidev is rom chven ma sakhmtsifom da strukturebma zarze imit miigas viton gamkatsrebuli kanoni iqo butaforia. Mashin sad aris am kanonit dasjeli mozalade. ცხოველთა უფლების დამცველების საუბრობენ, რომ ერთი წლის წინ დაპირებული კანონის გამკაცრება ისევ ცარიელი სიტყვებია და სამართალდამცავების საერთო და რეაგირებენ მსგავს ფაქტებზე. ახლა საქართველოში ცხოველების წამებას არეგულირებს სისხლის სამართლის კოდექსის 259 მუხლი, რომელიც ფაქტიურად მხოლოდ ქაღალდზე წერია და მისი აღსრულება არ ხდება. 2010 წლიდან 2017 წლის ჩათვლით ცხოველისადმი სასტიკი მოპყრობის ფაქტზე სულ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო 8 შემთხვევაში. სასამართლომდე კი 5 საქმე მივიდა. გასულ წელს სასამართლომ მხოლოდ 4 საქმე განიხილა. აქედან 2 სიტყვიერი გაფრთხილება მისცა. 2 პირს კი 40 და 100 ლარიანი ჯარიმა დააკისრეს. ამ კანონით დასჯილი ადამიანი ციხით მით უმეტეს, თუნდაც ის ერთი წელი რაც წერია, საერთოდ არ ყოფილა ეგეთ შემთხვევაში, რომ ვინმე დასჯილი იყოს. არადა ძალიან ბევრი სისასტიკე ხდება ყოველწლიურად. საშინლად აწამებენ და კლავენ ამძავს. სისხლის სამართლის კოდექსის 259 მუხლის გარდა არ არსებობს არანაირი საკანონმდებლო აქტი, რომელიც ცხოველების ურთიერთობის საკითხს, მათ მოშინაურება გამრავლების, მოვლა-პატრონობის თემებს დაარეგულირებდა. ასეთი კანონპროექტის შემუშავებაზე პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტმა რამდენიმე არასამთავრობო წარმომადგენელთან ერთად დაიწყო მუშაობა, მაგრამ 2 წლის შემდეგ ისეთი პროექტი შექმნეს, რომ 10 არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც წლებია ამ საქმეს ემსახურება, მის წინააღმდეგ წავიდა. ცხოველების მეპატრონები სულეთ კომიკური სახეც კი მიიღო, ესე იგი ძაღლის ყეფის გამო უნდათ დაეჯარიმებიათ მეპატრონებამ, თუ ძაღლი დაიყეფებდა, ესე პედაპირ ესე ეწერა, ხმაურს თუ გამოიწვევდა ძაღლი, ცხოველი რომელიც ყავს შეფარებული თუნდაც ქუჩიდან ან თუნდაც ناقიდი ყავს არა აქვს მნიშვნელობა, გამოიწვევდა მოქალაქის დაჯარიმებას 50 ლარი. არასამთავრობოები ღიად აცხადებენ, რომ კანონის შემუშავებაში აქტიურად იყვნენ ჩარეული უცხო პირები, რომლებმაც ეს კანონი ისე შემოატრიალეს, რომ ის დიდი ფულის შონის წყარო გამხდარიყო. კონკრეტულად გულისხმობ თბილისის მერიის ცხოველთა თავშესაფარს, აი მათთან დაკავშირებული პირების მიერ ხდებოდა, ასე ვთქვათ, მათთვის საინტერესო და საუკეთესო ვარიანტის განხილვა. თემურ წიქორიძე საქართველოს ცხოველთა დაცვისა და გადარჩენის საზოგადოების დამფუძნებელია და უკვე 17 წელია საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობს. ის ამბობს, რომ ახალ კანონ პროექტზე მთავრობასთან დაახლოებული პირები მუშაობდნენ და ის მილიონების შონის წყარო დაქვთ ქცეული. ამბობს, რომ ამის საშუალებას არავის მისცემს. ეს კანონ პროექტი არის, როგორ გავაკეთოთ ცხოველებში სახელმწიფო ფული. მეტი აღ არაფერი არ არის. ამ მილიონებში მოყალათდებიან სახელმწიფო ჩინოვნიკები რა, რომლებიც მოიყვანებენ სამსახურებში თავიანთ ბიძაშვილებს, მეგობრებს, მაკაცებს და ასე შემდეგ, დაარიგებენ ძალიან კარგ ხელფასებს და ისინი იქნებიან ნებისმიერი ხელისუფლების ისგან მართველი გული. არასამთავრობოების შიში, რომ ამდენი ფულითა და არანაირი კონტროლით 9 სხვადასხვა მუნიციპალიტეტში გაბნეული თავშესაფრები გახდება არა ცხოველთა მოყვარული ხალხის საქმე, არამედ თანამდებობის პირების ახლობლებისათვის მაღალი ხელფასებით დასაქმების ადგილი, შესაძლოა სულაც არ არის ასრს მოკლებული. მაგალითი უკვე გვაქვს. მუნიციპალური თავშესაფრის დირექტორი ზურაბ ლატარია, რომელიც 2 წლის წინ სკანდალურ ვიდეოს გადაღყვა, ისევ თანამდებობაზეა. სოციალურ ქსელში გავრცელებულ ვიდეოში ჩანდა თავშესაფარ დახოცილი და ნაწამები ძაღლები, როგორ ყავდათ ვოლიერებში ჯამთელ ცხოველებთან ერთად.
ლატარია ზურაბი ისევ დირექტორი? ახლა ზურა არის დირექტორი, მაგრამ ჩატარესთან დაკავშირებით ზურმა შეთანხმებას არის თანამშრომლებთან. ცხოველების უფლებების დამცველები ერთხმა საუბრობენ, რომ ქვეყანაში ცხოველების მოვლის მხრივ უმძიმესი მდგომარეობა, საერთოდ ვერ კონტროლდება ქუჩის ძაღლების პოპულაცია და გამრავლება. ეს ქალაქზე მეტად ეტყობა რეგიონებს, სადაც აღრიცხულიც კი არ არის უპატრონო ძაღლების რაოდენობა და მათი რიცხვი დღითი დღე მატულობს. GSPCA-ის პროექტების მენეჯერი მარიამ შეყილაძე იხსენებს, რომ ორგანიზაციის ხელხაზზე ძალიან ხშირად შემოდის გაორგნებული ტურისტების სარები, რომლებიც ვერ ხვდებიან, რატომაა ამდენი უპატრონო ძაღლი ქუჩაში. მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებამ გაიაზროს, ტურისტი როცა ქვეყანას სტუმრობს, მხოლოდ ხინკლით, ყაზბეგით და ხაჭაპურით არ ინტერესდება. მათი პირველად შთაბეჭდილება ქვეყანაზე ცალსახად იქნება, ასევე ქვეყანას და საზოგადოებას როგორი დამოკიდებულება ცხოველების მიმართ. ახლა ცხოველთა უფლებადამცველები არჩევნებს ელოდებიან, რომ პარლამენტის ახალმა შემადგენლობამ ისეთი კანონი მიიღოს, რომლითაც ცხოველებისა და ადამიანის უფლებებიც თანაბრად იქნება დაცული, მოძალადეები კი სათანადოდ დაიჭებიან. თუ არჩევნების შემდეგ მოვა ნორმალური ხელისუფლება, რომელიც ნორმალური ადამიანებისგან იქნება დაკომპლექტებული, მაშინ უკვე აზრი აქვს პარლამენტთან ურთიერთთანამშრომლობას, ახალი კანონპროექტების შეტანას და ბრძოლას, რომ ეს ცხოველთა თემა მოწესრიგებული იყოს საქართველოში.